საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებას კი ადგილზე გაეცნო დღეს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი. შალვან ათელაშვილი სოფელ ოძიში ჩავიდა და ოკუპირებულ სოფლებში არსებულ ჰუმანიტარულ კატასტროფაზე ისაუბრა. ნათელაშვილი მართველ გუნდს უმოქმედობაში ადანაშაულებს და მოუწოდებს ქართულ ოცნებას შექმნა სპეციალური კომისია, რომელიც ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა შეისწავლის. ლეიბორისტების ლიდერი მიმართავს სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციას და მოითხოვს აიკრძალოს ფრენები მოსკოვის მიმართულებით ოკუპირებული ტერიტორიის გავლით. პრეზიდენტმა პუტინმა ძევლა დაიყვანა ეროვნული ქართული ნიშნით მოსახლეობა ახალგორის რაიონსა და მთელი ქსნის ხეობის ზოლზე. ონკო პაციენტები რჩებიან ქიმიოთერაპიული კურსების გარეშე. პენსიონერები ვერ იღებენ პენსიას. ჩვენი ხელისუფლება ისე ზდუმს, თითქოს საქმე ეხებოდეს ანტარქტიდაზე რაღაც სხვა სახეობათა პრობლემას. ჩვენ თავზე თავისუფლად დაფრინავენ აეროფლოტის თვითფრინავები. ხმელეთზე ერ გვატარებენ და ჩვენაზე უნდა ვაფრინოთ იქ მაღლა. ამიტომ ჩვენი მიმართვა მონრეალში სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციაზე ფიქრობ არის დროული.